მის ცვენა და მისი გამომწვევი მიზეზები ეს საკითხი ძალიან ბევრ ადამიანს აწუხებს და პრობლემებსაც უქმნით. განსაკუთრებით აქტუალური ხდება ეს თემა მაშინ როდესაც თმის ცვენა ხდება სეზონების მიხედვით. რა განაპირობებს თმის ცვენას და როგორ გაუმკლავდეთ მას? ჩვენი სტუმარია უგუჯა ბერაია, დერმატოლოგი და ახლა ის უპასუხებს შუადღის კითხვებს. გამარჯობა, მოგესალმებით. პირველ რიგში გითხარით, აი სეზონური ცვენა რას ნიშნავს თმის და რა შეიძლება იყოს მისი გამომწვევი მიზეზი? გარდა სეზონის ცვლილების, რა თქმა უნდა. მოგესალმებით. მადლობა მოგხსენებთ მოწვევისთვის. ვიდრე თმის ცვენაზე და კონკრეტულად სეზონურ თმის ცვენაზე ვისაუბრებდეთ, მინდა ძალიან მოკლედ შევეხო იმ ფაქტს, რომ თმა არის ადამიანის ცოცხალი ორგანიზმის ცოცხალი და ბუნებრივი კომპონენტი, რომელიც საკმაოდ რთული აგებულებით გამოირჩევა და შესაბამისად რთული ფუნქციით. და ვიდრე თმა აღწევს ჩვენამდე, ანუ კანის ზედა საფარულს, ასე ჩვენ ხედავთ, ის საკმაოდ რთულ გზას და ხანგრძლივ გზას გადის ამისთვის. სამი ფაზა არსებობს თმის ზრდის, რომელიც გრძელდება წლები. ნუ ფაზებზე თავს არ შეგაწყენთ. თმის ცვენა არის სხვადასხვა ტიპის. ძირითადად იყოფა თმის ცვენა არანაწიბუროვანი და ნაწიბუროვანი თმის ცვენა. არანაწიბუროვანი თმის ცვენა ეს არის გენეტიკურ სვეძახით და მამაკაცური ტიპის, ანუ ანდროგენული ალოპეცია, რაც მოსახლეობის ძალიან დიდ ნაწილს აწუხებს, თუმცა ანდროგენული ალოპეცია გარდა მამაკაცისა შესაძლებელია ქალებშიც შეგვხვდეს მთელი რიგი ენდოკრინული დარღვევების ფონზე. ასევე ბუდობრივი ალოპეცია, ერთი კონკრეტული ან რამოდენიმე კერა თმის უბანი, უბანი, დიახ, რომელიც შეიძლება იყოს თავის თმიან არეზე, შესაძლებელია იყოს წვერის არეზე, შესაძლებელია იყოს წარბზე, წამწამზე და ასევე ტოტალური ალოპეცია, რაც მთლიანად მოიცავს მთელ თავის არეს. ასევე არანაწიბუროვანი, ისე ნაწიბუროვანი, ანუ მეორე ტიპი, რაც თმის ცვენის, რომელიც შეიძლება იყოს პირველადი და მეორადი. თქვენი კითხვა და მდგომარეობს იმაში, რომ რატომ და რა იწვევს და რა არის სეზონური თმის ცვენა. სეზონური თმის ცვენა ესეც ადიფერენციაციოა, შესაძლებელია არც განვიხილოთ როგორც დაავადება. თუმცა სეზონური თმის ცვენით ხო არ იბადება ადამიანი, არის პირველი ეპიზოდი და როდესაც პირველი ეპიზოდი არის თმის ცვენის, ამ შემთხვევაში ჯერ უნდა გამოვიკვლიოთ მთელი რიგი მიზეზები, რა შეიძლება იყოს თმის ცვენის მიზეზი. ბატონო ელგუჯა, თმის ცვენას როდის ვარქმევთ უკვე, რომ ეს არის თმის ცვენა? ეხლა რამდენიმე ღერის ავარცხელზე, თუ თქვა თვალში საცემია და რაღაცა უკვე საგანგაშო როდის ხდება, აი ეს რომ განსაზღვრეთ. დიახ, თმის ცვენის ტიპებზე რაც ვისაუბრე, ეს ისედაც განგვასაზღვრებს თავს და დიდაც საფიქრები არის, რომ ხო, ამ შემთხვევაში ხო, როცა მოტიკლებიანი უბნის და ნორმალურ ფიზიოლოგიურ პირობებში ნებისმიერ ცოცხალ ორგანიზმ და ადამიანს თმას ცვივა 100-დან 150 ღერ თმამდე, ეს არის დასაშვები და ნორმა. თუმცა ამ ღერების თვალს ვერანაირი ადამიანი ვერ შეუდგება და ამას ვერ ეს რა პერიოდში 100 ღერი თმა? არა, დღის განმავლობაში შესაძლებელია მოხდეს, მაგრამ რაღაც ხელშემწყობი ფაქტორების, ეს იქნება სეზონის სტრესი თუ თელი რიგი პათოლოგიები, რა თქმა უნდა, ყველაც მნიშვნელოვანია. ამ შემთხვევაში უფრო საგრძნობი ხდება და უფრო შესამჩნევი ხდება, ნუ იმ ღერების რაოდენობა, სადაც ყოველდღურად ცვივა, ალბათ არც ვამახვილებთ უკვე ყურადღებას და ვერც ხვდებით, ეს იქნება ვარცხნის ბანაობისას თუ როგორ და როცა უფრო მოჭარბდება, ესე თვალშისაცემი ხდება პაციენტისთვის და ამის შემდეგ ეს პაციენტი განგაჟდა, ამის შემდეგ უნდა მიუმართოთ აუცილებლად ექიმს, რომ დადგინდეს თმის ცვენის მიზეზი, ანუ ნამდვილად დაავადებასთან გვაქვს საქმე თუ საქმე გვაქვს სეზონურ თმის ცვენასთან და სეზონურობაც უკვე პირველი სეზონით ვერ ვადგენთ, ანუ გარკვეული წლების განმავლობაში ამა თუ იმ პირ შესაძლებელია კონდეს სეზონთან დაკავშირებული თმის ცვენა. მე ახასე თი კითხვა, პროფილაქტიკა რა არის, რომ არ დაგვეწყოს თმის ცვენა? ერთი არის, როდესაც შეგითხენ და თმა და უკვე შეშფოთი და ვიდიხარო აი თმა ცივა და რამე მიშველეთ, და მეორე არის, რომ მაგამდე როგორ არ მივიდეთ. პროფილაქტიკა არის ის, რომ აი ძალიან მნიშვნელოვანი არის კვება, მნიშვნელოვანია აი ეს სეზონური თმის ცვენაც უმეტესად დაკავშირებულია თქვენ კითხვასთან, შესაძლებელია კი ახლოს არის. ძირითადად სეზონური თმის ცვენა არის შემოდგომა გაზაფხულის პერიოდში. ამ პერიოდისთვის არის მიკროელემენტების და ვიტამინების ნაკლებობა ორგანიზმში. კონკრეტულად რომლის, ამაზე საუბარი ძნელია, მაგრამ ნუ ა ვიტამინი, ე ვიტამინი, დ ვიტამინი, ბ ჯგუფის ვიტამინები მნიშვნელოვანია.
მნიშვნელოვანია ორგანიზმისთვის. Თუ არ აწუხებს ადამიანს არაფერი, გადაჭარბებით, არანაირი ვიტამინის მიღებაც არ არის სასურველი. Და თუ არის მსგავსი პრობლემა, როგორც გითხარით, ჯერ უნდა გამოვიკვლიოთ, ვინაიდან თმის ცვენა შეიძლება იწყებოდეს ესე მსუბუქად, მაგრამ ის იყოს გამოვლინება ამა თუ იმ შინაგანი ორგანოს პათოლოგიის. Ძალიან ხშირად ხდება ფარისებრი ჯირკვლის პათოლოგიის, შაქრიანი დიაბეტის ფონზე. Ასევე სტრესი და ემოციური ფაქტორი საკმაოდ ხელშემწყობია. Როგორც გითხარით, თმარი, ბუნებრივი და ცოცხალი სტრუქტურული ელემენტი, რომელიც ძალიან რეაგირებს როგორც შინაგან, ასევე გარეგან ფაქტორებზე. გარეგანი ფაქტორები, თუნდაც სეზონის ცვლილება გარდა ამ სეზონზე ვიტამინების და მიკროელემენტების ნაკლებობისა, ასევე რეაგირებს ტემპერატურულ ცვლილებაზე, სიცივეზე, სიცხეზე, მზის ხივების ხანგრძლივ და ძლიერ ზემოქმედებაზე. ბატონო, აი რა დროს შემოდის თავის მოვლის საშუალებები ამ მიმართულებით, ვინაიდან აქ წარმოდგენილი გვაქვს ჩვენ დერმეტიკის თმის ცვენის შამპუნი და ასევე დერმეტიკის თმის ზრდის მასტიმულირებელი შამპუნი. აი ამ პროდუქციის ჩართვა როდის ხდება საჭირო? ამ პროდუქციის და ამ ტიპის პროდუქციის ჩართვა პროფილაქტიკურად შეუძლია ნებისმიერ ადამიანს მისი გამოყენება, თუნდაც სრულიად ჯამთელ პერიოდში, როცა არანაირი სიმპტომატიკა და ჩივილი არ აქვს. ან ის შამპუნი, რაც მისი რუტინისთვის და ყოველდღიურობისთვის აქვს ადამიანს შერჩეული, პროფილაქტიკისთვის შეუძლია გამოიყენოს წარმოდგენილი დერმედიკის შამპუნი. დერმედიკს აქვს წარმოდგენილი თმის მოვლის ორი ტიპი, ნუ დღესაც ჩვენ საუბრობთ, ეს არის თმის ზრდისთვის და არის თმის ცვენისთვის. თუ გძნობს ესა თუ ის პირი თმის ზრდის შენელებას, ნუ არიან პირები, რომლებიც უჩივენ, რომ თმა ძალიან ნელა ეზრდება, მაშინ უნდა გამოიყენოს შამპუნი, რომელიც მოწოდებული არის თმის ზრდის აჩქარებისთვის და თმის ცვენისკენ მიდრეკილი პირებისთვის არსებობს შამპუნი, რომელიც გამოიყენება კონკრეტულად ნებისმიერი ტიპის თმის ცვენის დროს. შემადგენელი კომპონენტები დამზადებულია ვიტამინებით, მინერალებით გაჯერებული კომპონენტებისგან შედგება, დამზადებულია ასევე თერმულ წყლებზე. შეიცავს C, E ვიტამინს, PP ვიტამინს, რომელიც თმის ზრდას არეგულირებს. მოქმედების მექანიზმი როგორია? ბოლქვზე ახდენს გავლენას და სტიმულირებას აქედან გამომდინარე უწყობს ზრდისას ხელს. რა თქმა უნდა, თმის ცვენის საწინააღმდეგო შამპუნი, როდესაც ჩვენ პროფილაქტიკაზე ვსაუბრობთ, პროფილაქტიკისთვის ჯამთელ პირებში სრულიად საკმარისია მხოლოდ შამპუნის გამოყენება. რა თქმა უნდა, შამპუნს არ აქვს ზოგადი მოქმედება და ის მოქმედებს ადგილობრივად თმის ბოლქზე და ის რთული, რაც ვთქვი, რომ მთელი ისეთი ცოცხალი ორგანიზმის ესეთი თმის ზრდის ციკლი და ფაზები რაც არის, იწვევს ამ ფაზების გახანგრძლივებას და თმის ზრდის ზრდის თმას მაქსიმალურად მოკლე დროში. ძალიან დიდი მადლობა, საკმაოდ ამომწურავად მიიღეთ მეგონი ინფორმაცია. Супер, ხო, ფიქრობი. ძალიან დიდი მადლობა, ასე ფიქრობით. Сум безалеба парик махертан сиалулю, сум годеро чкараме зрдеро певи ძალიან. Შესანელებელი საშუალებები. Შესანელებელი საშუალებები არ დაგინიშნით თქვენ არ ჭირდება ეს ყველაფერი რიგზეა. ვისაც გჭირდება, ვიცით რა უნდა გავაკეთოთ. ძალიან დიდი მადლობა. ვისაც თმა არ აქვს, იმან მოდა დაქციო თავის უთმობა. ძალიან ბევრი შეიძლება ვისაუბროთ თმის ცვენაზე და თმის ცვენის ტიპებზე. კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა და აპრილი არის წიგნის ჩუქები თვე და დღეს ჩვენ სტუმრებს, რა თქმა უნდა, თქვენს ჩუქნით წიგნს შეგვიძლიათ დაიღოთ, წაიკითხოთ, სიამოვნოთ და ეს გადაგვჩინეთ, დღეს დავემშვიდობთ ჩვენს საყურებელს, შევხვდებით ერთმანეთს, ხვალ. დროებით. ნახვამდის.